აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრთან ერთად სამედიცინო ცენტრ დოიმედის ხეობისა და სენაკის ფილიალებს ესტუმრა მიზანი დევნილთა პოლიკლინიკებში არსებული მდგომარეობის გაცნობა. მთავრობის თავმჯდომარემ სამეგრელოს ზემო სვანეთის რეგიონში მიმდებარე სამედიცინო დაწესებულებების ინფრასტრუქტურა დაათვალიერა, ასევე კლინიკების ხელმძღვანელებსა და მედპერსონალს შეხვდა. ჩვენი ვიზიტი ემსახურება იმ პრობლემების და გამოწვევების დადგენას, რაც სამომავლოდ უნდა შევისწავლოთ და მოვახდინოთ რეაგირება. მე მინდა აქვე მადლობა უთხრა ყველა მედიკოსს, ვინც წლების მანძილზე ემსახურებიან დევნილებს, უწევენ მათ სამედიცინო მომსახურებას. ჩვენი პრიორიტეტია პოლიკლინიკების ინფრასტრუქტურის განვითარება და თანამედროვე სამედიცინო აღჭურვილობით უზრუნველყოფა. ასევე უმნიშვნელოვანესია სამედიცინო პერსონალის გადამზადება, რათა ჩვენ დევნილ მოსახლეობას წვდომა ქონდეს თანამედროვე სრულყოფილ სამედიცინო სერვისებზე. სენაკის მუნიციპალიტეტი და აფხაზეთის მთავრობა მუდამ არიან კოორდინირებულ თანამშრომლობაში. ამ ეტაპზეც სენაკის მუნიციპალიტეტი მზადაა დახმარება გაუწიოს აფხაზეთის მთავრობას რეაბილიტაციაში.